ის 2009 წელს გაფორმდა, ქარტით გათვალისწინებულია თანამშრომლობის გაღრმავება სხვადასხვა სფეროებში, მე ჩამოვთვლი ამ სფეროებს, ეს არის დემოკრატია და მმართველობა, უსაფრთხოება, თავდაცვა, ეკონომიკა, ასევე ვაჭრობა და ენერგეტიკა, ხალხთა შორისი ურთიერთობები და კულტურის სფერო. ქარტის ხელშეკრულება ეფუძნება ორ სახელმწიფოს შორის სტრატეგიული თანამშრომლობის პრინციპებს, სუვერენიტეტის, დამოუკიდებლობის, ტერიტორიული მთლიანობის, საზღვრების ურღვეობის მხარდაჭერას, ასევე დემოკრატიისა და სტაბილურობის გამტკიცებას. ამერიკა საქართველოს სხვადასხვა სფეროში აქტიურად თანამშრომლობს, მაგალითად ეს არის თავდაცვის და უსაფრთხოების სფერო. ამერიკა საქართველოს სამხედრო თანამშრომლობის მიმართულებით ყველაზე მნიშვნელოვანი იყო 2002 წელს ინიცირებული წვრთნისა და აღჭურვის პროგრამის განხორციელება, რომელიც 2005 წელს გაგრძელდა უკვე მხარდაჭერისა და სტაბილურობის ოპერაციების უზრუნველყოფის პროგრამით. სამი ქართული ბრიგადა, რომელიც იყო გაწვრთნილი 2005-2008 წლებში ამერიკის სამხედრო ძალების ხელმძღვანელობით ერაყში ასრულებდა მისიას. გარდა ამისა, 2010 წლის მარტიდან ამერიკის შეერთებული შტატების საზღვაო ქვეითი ძალების კონტინგენტის შემადგენლობაში ქართული ქვეითი ბატალიონები მონაწილეობას იღებენ ავღანეთში მიმდინარე ISAF-ის ოპერაციაში. ამ პროგრამის მეშვეობით 2010 წლიდან დღემდე გაიარა მომზადება 11,000-ზე მეტმა ქართველმა სამხედრო მომსახურემ. გარდა ამისა, აღსანიშნავია სამხედრო განათლების პროგრამებიც, ამერიკის მრჩეველთა ჯგუფის დახმარება, ამერიკელ ექსპერტთა ჯგუფების შეფასებითი ხასიათის ვიზიტები და სხვა. პროგრამები ფინანსდება და ხორციელდება ამერიკის მიერ, რაც მიზნად ისახავს საქართველოს თავდაცვის შესაძლებლობების გაზრდას, სამხედრო რეფორმების სტიმულირებას და პროფესიული სამხედრო განათლების დონის ამაღლებას. და ამ წუთებში, როგორც თქვენ კადრში ხედავთ, უკვე იწყება კვირიკაშვილისა და ქერის პრესკონფერენცია. ურთიერთგაგების მემორანდუმს საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის თავდაცვის და უსაფრთხოების სფეროში პარტნიორობის გაღრმავების შესახებ და ურთიერთგაგების მემორანდუმს საქართველოს მთავრობასა და ამერიკის შეერთებულ შტატების მთავრობას შორის განათლების სფეროში თანამშრომლობის შესახებ. საქართველოს სახელით დოკუმენტებს ხელს აწერს პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი. ამერიკის შეერთებულ შტატების სახელით დოკუმენტებს ხელს აწერს სახელმწიფო მდივანი ჯონ ქერი. Memorandum on deepening the defense and security partnership between Georgia and the United States of America and the Memorandum of Understanding between the Government of Georgia and the Government of the United States of America on education cooperation is being signed. On behalf of Georgia, the documents are signed by Prime Minister Georgi Kvirikashvili. On behalf of the United States of America, the documents are signed by Secretary of State John Kerry. მოგესალმებით, მოხარული ვართ უმასპინძლოდ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანს საქართველოში. ჩვენთვის უდიდესი პატივია მისი სტუმრობა და ძალიან ვაფასებთ პირადად მისი ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობის
და ამერიკის ხალხის მხარდაჭერას საქართველოს მიმართ დამოუკიდებლობის აღდგენის დღიდან. ასევე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მიულოცო ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანს ამერიკის დამოუკიდებლობის დღე, რომელიც 2 დღის წინ გახლდათ და ჩვენ ერთად ვიზეიმეთ აქ თბილისში. ამერიკის შეერთებულ შტატებს და სახელმწიფო მდივნის ვიზიტი საქართველოში ეს არის ორი ქვეყნის მაღალი დონის აქტიური სტრატეგიული თანამშრომლობის და პარტნიორობის კიდევ ერთი ნათელი დადასტურება. ამასთან ბატონი კერის ვიზიტი ნატოს ვარშავის სამიტის წინ წარმოადგენს საქართველოს მხარდაჭერას ქვეყნის ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში ინტეგრაციის გზაზე. სხდომაზე განვიხილეთ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორობის მნიშვნელოვანი საკითხები. შევაჯამეთ ქარტიის ფარგლებში მიმდინარე წელს ჩატარებული სამუშაო ჯგუფების საქმიანობა ეკონომიკის, ვაჭრობის, ენერგეტიკის, ასევე დემოკრატიის და მმართველობის მიმართულებით. დავსახეთ წლის ბოლომდე დაგეგმილი თავდაცვის და უსაფრთხოების, ასევე ხალხთაშორისი ურთიერთობებისა და კულტურული გაცვლების სამუშაო ჯგუფების საქმიანობის პრიორიტეტები. დღევანდელმა ვიზიტმა კონკრეტული შედეგები მოიტანა ორმხრივი თანამშრომლობის გაღრმავების თვალსაზრისით. კერძოდ ხელი მოვაწერეთ მეტად მნიშვნელოვან დოკუმენტს საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის თავდაცვის და უსაფრთხოების სფეროში პარტნიორობის გაღრმავების შესახებ მემორანდუმს. მემორანდუმი ქმნის გაღრმავებული პარტნიორობის სრულიად ახალ ჩარჩოს და მოიცავს თანამშრომლობის იმ სფეროებს, რომლებიც კრიტიკულია საქართველოს უსაფრთხოების გაძლიერების და თავდაცვისუნარიანობის ამაღლებისათვის. აღსანიშნავია კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დოკუმენტის ხელმოწერა, რომელიც გააღრმავებს საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის საგანმანათლებლო თანამშრომლობის ფულბრაიტის აკადემიური გაცვლითი პროგრამის გაფართოების მიმართულებით. აღნიშნული შედეგად უფრო მეტ ქართველ სტუდენტს და მკვლევარს შეიძლება გახდეს პროგრამის სტიპენდიანტი. განვიხილეთ USAID-ის ახალი პროექტის ზრდა, რომელიც მიზნად ისახავს საქართველოს რეგიონებში, განსაკუთრებით კი ოკუპაციის ხაზთან სიახლოვეში მიმდებარე რეგიონებში ეკონომიკური ზრდის ხელშეწყობას. წინასწარი გათვლებით პროექტის განხორციელების შედეგად ქვეყნის 5 რეგიონში შეიქმნება 2000-მდე ახალი სამუშაო ადგილი. ცვლად მიმოვიხილეთ საქართველოში დემოკრატიული კონსოლიდაციის და ეკონომიკური განვითარების კუთხით მიღწეული პროგრესი. ხაზი გაესვა ამ მიმართულებით ამერიკის შეერთებული შტატების ჩართულობისა და მხარდაჭერის მნიშვნელობას. ვისაუბრეთ ასევე საქართველოში დაგეგმილი საპარლამენტო არჩევნების თავისუფლად გამჭვირვალედ და შვიდ გარემოში ჩატარების მნიშვნელობაზე და მასში ამერიკული ორგანიზაციების და სადამკვირვებლო მისიების ჩართულობაზე. მინდა აღვნიშნო, რომ საქართველოსა და ამერიკის შეერთებული შტატების სტრატეგიული პარტნიორობა ორიენტირებულია როგორც საქართველოს, ისე რეგიონული და გლობალური უსაფრთხოების განმტკიცებაზე, მშვიდობიანი და დემოკრატიული განვითარების ხელშეწყობაზე. ჩვენ მზად ვართ მომავალში კიდევ უფრო გავაღრმავოთ ჩვენი პარტნიორობა აღნიშნული მიმართულებით. კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა ვიზიტის უაღრესად დიდ მნიშვნელობას და მიღწეულ შედეგებს. ასევე მსურს დიდი მადლობა გადაუხადო სახელმწიფო მდივანს და ჩვენს ამერიკელ კოლეგებს საქართველოში სტუმრობისა და ორმხრივი თანამშრომლობის გაღრმავებაში მათ მიერ შეტანილი განსაკუთრებული წვლილისათვის. დარწმუნებული ვარ, ერთობლივი ძალისხმევით კიდევ უფრო განვამტკიცებთ ჩვენს ქვეყნებს შორის არსებულ პარტნიორობას. დიდი მადლობა. Well, thank you very much. ძალიან დიდი მადლობა ბატონო პრემიერ. I'm very happy to be here. Hello to everyone. This is my second time to Tbilisi, to Georgia, but my first time as Secretary of State. And I want you to know that after sampling the hachapuri last time and some wonderful wine, I don't understand why I haven't been back here sooner. I also want to say to you that there's always such a wonderful, generous welcome here that I have felt very personally, Mr. Prime Minister. Incredible vistas in the city, a beautiful city, a legendary hospitality. And I can promise you that if I didn't have to get to Kiev for meetings before Warsaw and then to Warsaw, I would love to spend longer time here, and I hope perhaps before I finish as Secretary, I'll have a chance to come back and do that. I'm really delighted to be here, to have an opportunity to consult with President Magvelashvili and with the Prime Minister Keverilashvili
and also with Foreign Minister Janelidze. And I'm particularly happy to be here at a time when we can celebrate the 25th anniversary of the restoration of Georgia's independence. This is a beautiful and democratic country in a challenging neighborhood at a testing time. And so I arrive here with a message from President Obama on down. And that is that the United States firmly supports Georgia's sovereignty, security, prosperity, and its Euro-Atlantic aspirations. On security, our partnership is unwavering and it is mutual. Georgia is the third largest overall and the biggest non-NATO troop contributor to the Resolute Support Mission in Afghanistan. And over the years, our brave troops have fought side by side in Helmand province. The United States honors Georgia's sacrifice, and we are deeply grateful, Mr. Prime Minister, for your sustained support for this vital mission. At the Bucharest summit in 2008, NATO allies declared that Georgia will be a member of the alliance. წევრებმა განაცხადეს, რომ საქართველო გახდებოდა ალიანსის წევრი. ჩვენ კიდევ ერთხელ ხაზს უსვამთ ბუქარესტის სამიზაღლო ვალდებულებას, გაზი გაუსვით ჩიკაგოსა და უელსის სამიზზე და Georgian people აღნიშნული ასევე გაიჟღერს ვარშავის სამიზზე. საქართველოს მოსახლეობამ თვითონ აირჩია ევროატლანტიკური მომავალი და ამერიკის შეერთებული შტატები თავის ვალდებულებას გზნობს იმაში, რომ დაეხმაროს აღნიშნული მიზნების მიღწევაში. მოხარული ვიყავი, რომ ბატონ პრემიერთან ერთად ორმხრივი უსაფრთხოების სფეროში თანამშრომლობის მემორანდუმს მოვაწერე ხელი, რომელიც უსაფრთხოების სფეროში პარტნიორობას შემდგომ ნაბიჯებს შეუწყობს საქართველოს მდგრადობას და თავდაცვის უნარების ამაღლებას. და ძალიან დიდი მადლობა თავდაცვის დეპარტამენტის დივანს ბატონ კარტერს, საქართველოს თავდაცვის უწყების ხელმძღვანელებს, რომლების ძალისხმევით აღნიშნული მემორანდუმი ხელმოწერილი იქნა. ამერიკის შეერთებული შტატები მყარად დგას საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის ხარდაჭერის თვალსაზრისით. რუსული ოკუპაციის და მილიტარიზაციის შედეგები საქართველოს ტერიტორიის ოკუპაციის თვალსაზრისით მიუღებელია და ჩვენ კვლავ და კვლავ მოვუწოდებთ რუსეთმა შეასრულოს 2008 წლის სისხლშეწყვეტის ხელშეკრულების მოთხოვნები, რაც გულისხმობს მისი ჯარების გაყვანას კონფლიქტის წინა პოზიციებზე და ჰუმანიტარული ხარდაჭერის და ჰუმანიტარული დახმარებისთვის ყოველგვარი ბარიერის მოხლა ამ რეგიონში. სტრატეგიული პარტნიორობის კომისიის შეხვედრის ჩარჩოებში ჩვენ ასევე განვიხილეთ ჩვენი მზარდი ეკონომიკური პარტნიორობის მონაცემები 15 მილიონიანი დოლარი ღირებულების პროგრამის დაანონსება მოახდინა იმისთვის, რომ გამყარდეს ეკონომიკური მდგრადობა საქართველოში და პლუს 1 მილიონი დოლარი დამატებით იმისთვის, რომ შენარჩუნდეს შესაბამისობა შრომის კანონმდებლობის მოთხოვნებთან. ასევე გვინდა გავამყაროთ საქართველოს სასამართლო სისტემის დამოუკიდებლობა და მოგვიანებით ვაპირებ შევხვდე ახალგაზრდა ქართველ ბიზნესმენებს, მეწარმეებს, რომლებსაც მინდა მოვისმინო თუ რას ფიქრობენ საქართველოში ინოვაციების წინსვლის თვალსაზრისით. საქართველო გახლავთ მოდელი დემოკრატიული ცვლილებების საარჩევნო პირობების შეცვლის თვალსაზრისით სხვა ქვეყნებისთვის და როგორც განვიხილე ბატონ პრემიერთან და მოგვიანებით ბატონ პრეზიდენტთან შევეხები ამ თემას. ჩვენ დამოუკიდებლობის და დემოკრატიული პროცესის საკითხებს ასევე წამოჭრით ოპოზიციის ლიდერებთან, რომელთაც ხვალ მექნება შეხვედრა. 8 ოქტომბერი იქნება კიდევ ერთი ლაკმუსის ტესტი საქართველოსთვის. თავისუფალი სამართლიანი არჩევნები იქნება კიდევ ერთი ნაბიჯი უფრო მეტი უსაფრთხოების, სტაბილურობისა და საქართველოს მოსახლეობის ეკონომიკური აღმავლობისთვის. ჩვენ საუბრებში ხაზი გავუსვით საარჩევნო გარემოს თემებს, რომლებიც ზეწოლისა და დაჩინებისგან არის თავისუფალი და იმისთვის, რომ არ შეწყდეს ის პროგრესი, რომელიც მიმართულია მასმედიის თავისუფლებისას.
ნამდვილად ჭეშმარიტი გამოხატულებაა ჩვენი სიახლოვის ეს გახლავთ ჩვენი ერთგულება იმ კავშირებისა რომლებიც ჩვენ მოსახლეობას აკავშირებს 80 ქართველი ახალგაზრდა ჩამოვიდა გასულწილ საქართველოში ცხოვრობენ ამერიკულ ოჯახში და ფლეგის პროგრამის ჩარჩოებში ამერიკულ სკოლებში სწავლობენ ჩვენ ასევე ამერიკელები აქტიურად მონაწილეობენ პროგრამებში რომლებიც საქართველოს ხორციელდება და ყოფილი მასკის კურსს დამთავრებული ბატონი პრემიერი ბრძანდება და ნამდვილად საკმაოდ კარგად მოიხსენება აღნიშნული კონტაქტების მნიშვნელობას. მემორანდუმს მოაწერეთ ხელი, რომელიც გააორმაგებს ქართველ სტუდენტთა რაოდენობას, რომლებიც მიიღებენ სტიპენდიას ამერიკაში სასწავლებლად. ყველაფერი, რაც ახორციელებს საგარეო პოლიტიკის სფეროში, ეს გახლავთ ალბათ ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი საკითხი. ყველა ქვეყნის გათვალისწინებით, რომელშიც ჩავსულ ვარ, ხდები საგარეო საქმეთა სამინისტროს, მინისტრს, ფინანსთა მინისტრს, პრემიერ-მინისტრს, პრეზიდენტსაც. ამ ადამიანებმა თავისი განათლების დიდი ნაწილი მიიღეს გაცვით პროგრამის ჩარჩოებში და შემიძლია საგარეო საქმეებისა და სხვა მინისტრების გვარები ჩამოთვალო, რომლებიც მეუბნეოდნენ ის წლები, რომელიც გაატარეს ამერიკაში, ბრიტანეთში, განათლების მიღების დროს, ან სხვა გაცვლით პროგრამებში ეს გახდათ ერთ-ერთი სერიოზული საყრდენის შემდგომში მათ საგარეო არენაზე მოღვაწეობის. მეგობრებო, 10 წლის წერტილი გახლავთ, რომ ჩვენი ქვეყნები, ამერიკა და საქართველო პარტნიორები გახლავთ და მეგობრები, ჩვენ მუშაობთ სხვადასხვა მიმართულებით და ორივე ქვეყანა ველოდებით ნატოს სამიტის ჩარჩოებში თანამშრომლობას და მონაწილეობას. ძალიან დიდი მადლობა ბატონო პრემიერო თბილი მიღებისათვის ჩვენი ქვეყანაში და ველოდები დასმულ კითხვებს პრესის მხრიდან. The question from the US side, first question will go to Dave Clark from AFP. Baton Dave Clark, AFP. Mr. Secretary, Mr. Prime Minister, sorry to სახელმწიფო დივანო ნებამომეცით გადავიტანო თქვენი თემა იმასთან დაკავშირებით სირიის არმიამ გამოცო 72 საათიანი ცეცხლის შეწყვეტა რათა რამაზანის დასასწაული ყოფილიყო აღნიშნული თქვენ როგორც ვიცით ესაუბრეთ საგარეო საქმეთა მინისტრს ლავროვს ამ თემასთან დაკავშირებით რამ გამოიწვია მშენებლობები ჩვენ მივესალმებით Telegolით მესალმებით აღნიშნულ დეკლარაცია სირიის არმიის მხრიდან 72 საათიან ცეცხლის შეწყვეტას რელიგიური დღესასწაულის აღსანიშნავად და იმედი გვაქვს რომ აღნიშნულ მოთხოვნას პატივცემს ყველა მხარე ამ თემაზე მიდიოდა განხილვები სპეციალური ფორმატის ჩარჩოებში ცეცხლის შეწყვეტის თემებზე მომუშავეს რომელიც ჟენევაში და ომანში და იმედი გვაქვს რომ აღნიშნული დისკუსია ნაყოფსუნთან იქნება ჩვენ ჩართულები ვართ ასევე დისკუსიების პროცესში სხვადასხვა მხარეების მონაწილეობით რუსეთის მხარის მონაწილეობით რომელიც ეხება აღნიშნული ცეცხლის შეწყვეტის გაფრთხილებას 72 საათი საკმარისია პასუხი ძალიან მარტივი არა 72 საათი რა თქმა უნდა ჯობია ვიდრე არაფერი ამაზე დადებითი პასუხი შეიძლება გავცეთ მაგრამ ჩვენ ძალისხმევას არ ვიშურებთ რათა აღნიშნული დისკუსიები გადავიყვანოთ ხანგრძლივი რეალური აღსრულებადი ანგარიშვალდებული ცეცხლის შეწყვეტის პროცესში, რომელიც შეცვლის ადგილზე არსებულ დინამიკას, რომელიც მისცემს საშუალებას შესაბამის დონეზე ჟენევაში ჩატარდეს მოლაპარაკებები, რათა პოლიტიკური გადაწყვეტილებები იქნას მიღებული და ამან ჩაანაცვლოს სამხედრო მოქმედებას. მე ნამდვილად პროგნოზებს ვერ გავახმოვანებ იმასთან დაკავშირებით თუ რა ხდება, თუმცა აღნიშნული ჩვენი მიზანი იყო ჩვენ ამის მისაღწევად აქტიურად მუშაობდით და დარწმუნებული ვარ რომ 72 საათი იქნება თავისებურად მომასწავლებელი იმ შესაძლებლობების რომელიც მომავალში მოგვეცემა.
შემდეგი შეკითხვა ქართული მხარისაგან საქართველოს საზოგადოებრივი მაუწყებელი ლევან კვატაშიძე. მოგესალმებით, ჩემი შეკითხვა ეხება ნატოს ვარშავის სამიტს და ბატონ სახელმწიფო მდივანო ეს კითხვა მექნება სწორედ თქვენთან. მე მაინტერესებს, როდესაც არის უკვე ოფიციალურად მოლოდინი ამ სამიტთან დაკავშირებით, რა იქნება კონკრეტულად იქნებ გითხრათ ამ სამიტიდან. რას უნდა ელოდოს ოფიციალური თბილისის სამიტისგან იმ ფონზე, როდესაც პრაქტიკულად ვიცით, რომ მაპის მოლოდინი აღარ არის, ანუ რა იქნება ამერიკის როგორც სტრატეგიული ქვეყნის მხრიდან მხარდაჭერა საქართველოსთან დაკავშირებით, რადგან ერთია მხარდასაჭერი განცხადებები და მეორე არის ნატოს როგორც წევრი სკეპტიკოსი ქვეყნების პოზიციები. ანუ მე კონკრეტულად მაინტერესებს რა იქნება ის მაქსიმუმი, რაც უნდა მიიღოს ამ სამიტიდან ქვეყანამ და აქვე ვისარგებლებ შემთხვევით და დავსვავ კითხვას იმ მემორანდუმზე, რომელიც გაფორმდა. ამ მემორანდუმის შემდეგ რა ეტაპზე შეიძლება გადავიდეს ქართულ-ამერიკული ურთიერთობები, გულისხმობ თავდაცვის უნარიანობას. რა არის კონკრეტულად იქნებ გაგვიჟღეროთ ამ შეხვედრაზე. და ბატონ პრემიერო, იქნებ ამ კითხვაზე ასევე გვიპასუხოთ თქვენს. მადლობა. Well, thank you. Thank you for the question, which is a very legitimate, appropriate question. შესაბამისი კითხვა გახლავთ, სპერის კითხვა Let me begin by saying that the United States დავიწყებთ იმითი, რომ is firmly committed to ამერიკის NATO's შეერთებული open door policy. შტატები And as the იცოჭებს allies ხარს stated ნატოს in ღიაკას პოლიტიკას 2008 და როგორც 2008 წელს მოკავშირეებმა განაცხადეს ბუქარესტის სამიტის декларაციის ჩარჩოებში საქართველოს გახდება ნატოს წევრი. ჩვენ კვლავ მხარს უჭერთ აღნიშნულ განცხადებას და ჩვენ ჩიკაგოს, უელსის სამიტებზე მოკავშირეებთან ერთად უჭერდით აღნიშნულ განცხადებას ხარს და იგივეს გავაკეთებთ ვარშავაში, რათა კიდევ ერთხელ დავადასტუროთ ჩვენი მხარდაჭერა საქართველოს მომავალ წევრობასთან დაკავშირებით. დიახ, არსებობდა გარკვეული მიზეზები, პროცესი, რამაც შეანელა, ყველას კარგად ესმის, რომ ძალზე სერიოზული პროცესები მიმდინარეობს უკრაინის, სირიის, სხვა რეგიონების თვალსაჩინო მთელი რიგი გამოწვევების წინაშე ვდგევართ და ზოგიერთმა სახელმწიფომ პროგრესი დაუკავშირა ამ პროცესებს. მაგრამ საქართველო დღესდღეობით უკვე ძალზე მნიშვნელოვანი ნატოს პარტნიორია და საქართველოს მოსახლეობა პოზიტიურად უნდა აღიქვამდეს დღეს თუ რას მიაღწია საქართველო და რას აკეთებს ახლა საქართველო გახლავთ ძალზე ღირებული წვლილი შემტანი ნატოს ოპერაციებში დღეს საქართველო წარმოდგენილი იქნება სამიზნე ქვეყანა გახლავთ ერთ-ერთი უდიდესი არაწევრი ჯარების შეერაღული ძალების გამომყოფი ოპერაციებისთვის ჩვენ ვაფასებთ საქართველოს მონაწილეობას და ამას მაღალ შეფასებას აძლევს ნატოს ყველა წევრი. მე ალბათ ნამდვილად არ დავარქმევდი ამას შეფერხების, იმედგაცრუების მომენტს. აღნიშნულ პროცესს მე უწოდებ გაგრძელებულ პროცესს, განგზობად პროცესს და ნამდვილად დადგება ის დრო, როდესაც საბოლოო ნაბიჯები იქნება გადადგმული. ჩვენ დღეს ნამდვილად მაღალ შეფასებას ვაძლევთ ხელმოწერთ მემორანდუმს, რომელიც გულისხმობს თავდაცვის აღჭურვილობისა და სხვა შესაბამის აღჭურვილობის შესყიდვის თემების, რომლებიც საქართველოს შეერაღებული ძალების თანაოპერაბელურობას, თავსებადობას, თავდაცვის უნარიანობას, ეფექტურობას გააძლევს საქართველოს შეერაღებული ძალების დამხმარე იქნება განათლების, ტრეინინგის სფეროებში და ასევე აქ იგულისხმება საოპერაციო და ტექნიკური შემადგენლობის გაცვლა. ეს დოკუმენტი მოგვცემს საშუალებას საუკეთესო პრაქტიკები აღვასრულოთ თავდაცვის სფეროში და შემდგომში მოვემზადოთ ნატოს მიმართულებების განხორციელებაში. დოკუმენტი გულისხმობს ერთობლივი ცნების გამართვას, კომპეტენციების გასვლას და შემდგომ წვლილი შეტანას საქართველოს
some of the best მხრიდან practices of NATO and of ნატოს these countries. საუკეთესო პრაქტიკების It will განხორციელების include საკითხში. cooperation on ასევე აქ advanced border, შესულია maritime and airspace security. საზღვრების, სახმელეთო საზღვაო და საჰაერო საზღვრების დაცვის თემები და ასევე ინფორმაციის გაზიარების და უსაფრთხოების პრაქტიკების შესახებ ცნობი, ინფორმაციის გაზიარების, ტრენინგების, სხვადასხვა ნაბიჯების გადადგმის პროცესებია მოხვედრილი ამ დოკუმენტში, რომლებიც გაამყარებს უსაფრთხოებას სხვადასხვა მიმართულებით. ძალიან ბევრი ნაბიჯია გადაიდგმება, ბევრი პროცესი მოვა მოქმედებაში, რომლებიც საკმაოდ გაამარტივებს ნატოს ქვეყნებს, საქართველოს მხარის თანამშრომლობას და რაც ძალზე მნიშვნელოვანია საქართველოს სრული წევრობის გზაზე. დიდი მადლობა. შეკითხვის პასუხად გეტყვით, რომ ნატოს რაც შეეხება, როგორც ბატონმა სახელმწიფო მდივანმა აღნიშნა, საქართველო უკვე არის, რა თქმა უნდა, ნატოსთვის მნიშვნელოვანი პარტნიორი. ჩვენ ველოდებით სამიტისგან კიდევ ერთხელ დადასტურებას იმ ძალიან მნიშვნელოვანი პროგრესის, რომელსაც ჩვენ მივახციეთ არსებითი პაკეტის განხორციელების გზაზე. პირველად ნატოს ისტორიაში ჩატარდება და საქართველოსა და ნატოს ურთიერთობის ისტორიაში ჩატარდება ნატოს საქართველოს საბჭოს მინისტერიალი, რომელიც მიიღებს მხარდამჭერ ერთობლივ განცხადებას ნატოს წევრი ქვეყნების და საქართველოს ერთობლივ მხარდაჭერას განცხადებას საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციის მხარდაჭერის თაობაზე. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველო ამ სამიტის შემდეგ იქნება ნამდვილად უფრო მეტად დაცული გამომდინარე იმ გაფართოებული, კიდევ უფრო გაფართოებული ფორმატიდან სამხედრო თანამშრომლობის, რომელსაც დღესდღეობით არსებითი პაკეტი ითვალისწინებს და ამას დაემატება დამატებითი კომპონენტები თანამშრომლობის. მთლიანობაში დავეთანხმები ბატონ სახელმწიფო მდივანს, რომ ნატოსადმი ინტეგრაცია, ნატოსკენ ინტეგრაცია ეს არის პროცესი განუწყვეტელი ცვლილებების, ეს არის პროცესი საქართველოში ძალიან მნიშვნელოვანი ფუნდამენტური რეფორმების და ჩვენ ყველას დიდი იმედი გვაქვს და დარწმუნებული ვართ, რომ ეს პროცესი დაგვირგვინდება ნატოს წევრობით, რაც ერთხელ და სამუდამოდ საქართველოში დაამყარებს იმ მშვიდობას და სტაბილურობას, რომელიც ესოდენ მნიშვნელოვანია ჩვენი განვითარებისთვის. რაც შეეხება დღევანდელ მემორანდუმს, რომელიც ითვალისწინებს თავდაცვისა და უსაფრთხოების სფეროში თანამშრომლობის პარტნიორობის გაფართოვებას, ეს არის უმნიშვნელოვანესი დოკუმენტი, რომელიც ქმნის ჩარჩოს ახალი თანამშრომლობისთვის, რომელიც საქართველოს თავდაცვის უნარიანობის განმტკიცებისკენ არის მიმართული და რომელიც საქართველოს აძლევს უკვე ახალ შესაძლებლობებს შეიძინოს თავდაცვითი შეიარაღება, რომელიც საქართველოს აძლევს საშუალებას, რომ მეტი აქცენტი გააკეთოს თავდაცვის უნარიანობის განმტკიცებაზე ამერიკელ პარტნიორებთან ერთად. ეს ითვალისწინებს უფრო მეტ ერთობლივ წრთნებს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს თავდაცვის უნარიანობის განმტკიცებისთვის და რა თქმა უნდა ეს დოკუმენტი წარმოადგენს კიდევ ერთ დადასტურებას საქართველოსა და ამერიკას შორის ძალიან მნიშვნელოვანი სტრატეგიული პარტნიორობის. დიდი მადლობა შეკითხვისთვის. საქართველოს პრემიერ-მინისტრის გიორგი კვირიკაშვილის და ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის ჯონ ქერის პრესკონფერენცია დასრულებულია. გმადლობთ. ეს იყო პირდაპირ ჩართვა მთავრობის ადმინისტრაციიდან, სადაც გაიმართა ჯონ ქერისა და